Jeg har kjørt kvart med året om her. Hva sier du om Ølmatt? Jeg har atar og kjesse året min, jeg har vært etter året. Midi. Otkozda kuti, otkozda eksi, otkozda şuidi, otkozda ruva, tlev tuan bu, atas kras, oğund. Ayan periyo çayız tam o ki devlogiz iddi yaro, ta prina oda halkşi. Magram, öyle bir beda oda, amdiz kvas. Avdru saspik oldu, çıra ila bedinyeri biknemi metkiro, sakartuom tam o ki devlogiz iddi yaro, metki, isa, esa da, ay parlamenti ho iknemi metki. Çatüs pikrobi çumat, arabi sabi oğundu, nagdat. Ro, ay am parlamentis çevri bir komedi. Martali es iluzia, robot ki tam okudu bu bana miyeko sakatun, egrive gam ikra. Magram. Magram, es is mainz neli ekar, au is parlamentis çevri ikar. Kelpas igak, olgan gişve ben, smao, olgan sınav ben, egri arari da. Is arari, radyo uçnobri kazatsiyon mikro, egri arari. Asuk gebloba meti ya. Asuk gebloba da. Puli da, dizeli, isa isa arari. Arari ega, arari. Upaso dizeli. Upaso dizeli yapki. Koba. Koba. Acan. Upaso dizeli konda. Dizeli gire benzin yok. Ege bak dizel zek Osman Kana. Ara be dizel zek. Tamam Kana kaos. Esari koba tavu taşırıp. Tot minnesanlı patara mugzale bulu taşırıp. Oge sarmıydı. Koba. Au. Pavşo başı, raz gezaktın bu prebit, kobi kas. Ay, ma interesif ya. Koba izeti sakhirliye vepes da urta. Ay, kobika, kobik, ravrik, malçik, takoy. Zedmeti sakhirli tuk konda. Zedmeti sakhirli ki, apkaz etçi yuqa, jarşi. Ah, hedavuz militaristu gidan çobu, asse bu smayi. Magram sakhirli yan koda, sakhirli koda kulinari yuqa. Ah, rabar ogor, şu. Haşlama. Haşlama, kideka ekleri, ekleri yariko, kideka argi. Eklerize uvarisi çarşıyor. Şöyle bak şu da gitsek onda bir veli ve daca kemazı örgü gülü. Ha, nereye bu adamın sonu? Ay, ekler, haşlama rato. Haşlama? Ha. Kit kese kakot şey kualdın, samkhedro nazin şey, hagi kvarsın. Ötkari, dedali New York kalşi da haşlama meti. Dedali New York kalşi zahan güzeli yıkı da haşlama. Ay, haşlama, ay, haşlama, haşlama, argam odis ya. Ta xuda şivarı da ola gayıqır olmuş. Hoza xar siçinə var. Ara yəri qov. Xaşlama movida. Ayget pon çiknə bozar. Marili, marili da qay. Qoba, qoba rato gami ketes. Da gaçı. Çıla moges ya qudani da xma. Ay ma interes, meti ara peri. Bicot, kən tüz modu var ikat. Var min dara. İse xər. Alalat gitxra. Xa ise nu izavra çəni sarçeni gaxtə mere. Alalat gitxra ise qovel dğı pokeriya çəmam terma uqur. Komar, ik harik kide gülsete kalkıyor, omeniz korubaz girs. Ah, vina gatsu, mit harik. Vabi çeke, şen uprona itzode. Bufetçi tzara gori kaut parlamentçi. A, ben zet gogo, ha? Ha? Ara. Ha, ha, ay parlamentiz bufeti. Adıyla datme. Parlamentiz bufeti? Kutoba da darbazı, agar bazı. Ay, haşlama tuvarı parlamentiz bufet çekme interesir. Haşlama harari, samzu harari. Ra, izhebi gok, mit harik, ha? Ege bu gogo. Peri, çoğule brevi bufeti yer. Ay, rari, sasiz ki. Asis ki arı, khan da khan. Kaid gero. Katleti da piure, da apt. Katleti da piure, ki arı şomu, arı. İk baris toika da naşe bi arı, arı. Arı, ik arı, arı. E kancelari aşe, pala uçi arı. Arı, eka izen uyut kuyru, vitom şeyar da dekhar. Naşe da kuya, kancelari aşe. Arı, arı. Ez kancelari arı, ez krebeti sakheli. Gayle, o mekse, ho, alara. Kancelari aşe kuartı abidet. Ase, ase ya. Parlamentçi, asiyan bu beni almadı. Esa da var kniyaz, kanselari yaşıyor. Koba. Acan. Kobik. Ay esot kod, kobik. Ocak şi tina avda guba yiko. Ara. Es helpasını gagi yukunda yiko. Ho, randani kona helpasi. Helpasi? Ora. Elze, albant ayse ataş uyda suyda. Üş, aşeni bula es katsi. Maram, şu çemi yarı koy, mitoro bi urum kavdak daşı da, or katsi vazgevdi helpaski. Ramdene, sahar, rahat çe burada. Rakçe burada. Tu kamu akeli, rabdeni kamu düste. Tuvalet bize etkoda. Adıgat se atas kutas rağat. Atas kutası? Rasat rövdi, otuz larsat rövdi, bir Ara. Ama rasat rövdi. Ast kutmet lars. Eşe, es kutpas mi? Minim alın kutpas adı. Es pensiyaz da ağrı, gebs prezidenti rövaktı. Tavis, piran, divas adı rövdi, ast kutmet lars. Koba, kobik, armum tokar. Homara, etkoda. Ay, beri açmıyor da, ratan. Asa açmıyor da. Ez giz harca büyük. Şekedir amkıyla, ez bir sas. Ez bir sas açmıyor. Mazale ya, komik.
აი ეს რა მაინტერესებს? აი წამოხოდი ამ პარლამენტში, დარჩი უფულოდ. დარჩი. დარჩი. ჩემი მეძე დარჩი. მე რა საქმე? აი ხალხი ხარ თქვენ და რაღაც მე მეძე. მე ვარ, აი ვარ, ჩემ მე მაქვს 20 ვარი. ამას 25. ამას გაუზარდეს, იმიტომ რომ შენ რა ვიღაცა. მე ხინტაზე და გაბაბზე გვეყოფა ეს. ეს ერთი ზახოდი, კობა. ეხა თუ გახდი მართლა მე 2700 გექნება. ო, ეგრე ამბობენ. რამდენს გამოხო? რამდენი გინდა? მაგინა, ხე მაგინა მიცი ამას. ეხა ესეა, მო. არა, ჯერ კითხე რა საპირებს. რა საპირებს მართლა? ეხა თქვა გახდი მე. აი რა რა გინდა? იმის მე რაც გავიგე 2700 ყოფილი ცხადია, რასაც ვაპირებ. ოი, რა საპირებს? მოვიკლავ თავს, მე რი უნდა. იმას რომ გავუძის ხელფას 120 ლარამდე, 115 ვისაც აძლევ და ფაქტია. ხო, 5 ლარით მოუმატებს. დაარჩენი? დაარჩენი? ვაპირებ მაგალითად ვენახი გავაშენ მერიასთან. მერიასთან ვენახი? ხო, აი თუ დაქსისბრებია რომ მერი ხარ. რა? დაქსისბრებია ეს. არა, მართალი გითხრა. შფოთები ხო არ გაგძილში, როგორ გძინავს? არა, ძილი კარგად ძინავს. ესე იგი ეგეთი რამეები არ მესიზმრება. აბა, რა გესიზმრება? აი პრეზიდენტობა დაქსისბრებია? პრეზიდენტობა არა. აი თქვა სკოლაში რო ვარ ის მესიზმრება ხო? აი წარმოიდგინე რომ დაგესიზმრა ეს ტკბილი სიზმარი რო სააკაშვილი აღარ არის და შენ ხარ პრეზიდენტი. აი დასაკეთებ. უჰ, ეგ თბილისის ზმარი არ არის. არ გინდა ეხლა. არა, ოფლი დაასხავს. არ გინდა ეხლა. აი რა ხდება, რა ხდება მერე? მაგარი პრობლემები შემექნება, იმიტომ რომ ტრაქტორები დამჭირდება ბევრი. მოიცა პრეზიდენტობა არ გინდა? კი, მაგრამ ტრაქტორების პრობლემაა. რა გინდა ამ ტრაქტორებში, რა გინდა? ყველგან სადაჩაო ტრაქტორები ხო უნდა იყოს, პრესკონფერენცია ხო უნდა ჩავატარო. ტრაქტორები არის ცოტა. შენ იგივე გზას აპირებ, გაი. აბა ახლა ტრაქტორები ვენახი და დავდგები და ჩავატარე. იგივე გზებიდის, იგივე გზებიდის. აბა რა. კობა როგორი ჭიხშია? ჭიხშია. ჭიხშია კობა. კობა, 4 შვილი ყავს, ხო? კი. 4 ბიჭი მყავს. 4 ბიჭი. ნომერს ვეძებ. ლენონი მაკარტი არის. არა, არა. კობას კიქსოიდი უყარს. კი, პინკლა. კობა, გასულ შეტერო ვიყავის თუმრად? მახსოვს. ხო, кай ღვინო იყო. кай ღვინო იყო, მაგრამ ახმელია მაინც ქონდა რა. ახმელია მაინც ქონდა? ქონდა. სხვა რამე ქონდა დალეული კიდე. არა, არა. არა? ის ლოკო ვარ გაუმატანე კინძმარში მახსოვს ფათაშორის. კობა, კი. იცი რა არის? ხო არის პიარი, დიზელი ისე ეს. რატო არ თავ ამ პიარში რომ პინკლოიც უსმენ? იცი რამდენი კაცი მოგცემს ხმას? რაგერ ჩავრთეთ და ეგ არის. ეხა მე მოგაწოდე ეს იდეა. უფრო მარა ეგრეა ძმაო რა. პოლიტიკოსებმა ხელოვნების დაფასება არის. ალო? დია. ინგა? დია, გისმენთ? ეს არის კობას მეუღლე ინგა. დაანებეთ, ჩემსაც თავი. მაცალე ბიჭო. ინგა? დია. როგორ ახარ? კარგად, გმადლობთ. თქვენი ხმა ძალიან ცუდა თმესმის. კიდე ეხა? აი, თითქოს ექოსავით ისმის. ექოიანი ვარ, ექო ვარ, ექო ვარ. ეს დავადება მაქვს, ექოიანი. ინგა? დია. იცი რა მაინტერესებს? კობა სახში როგორია? აი, ჩუსტებს როგორ იცვამს? ბოდიში მომითხოვია და საჭმელს როგორ ჭამს? აი, ეგეთ რაღაცები მაინტერესებს. საჭმლის ჭამა რატო ბოდიშის მოსახლეები ვერ იყოს, იყოს. ბევრს ხო არ ჭამს, ეგ მაინტერესებს. არა, არა, რაც არის იმას ჭამს. პრეტენზიული არ არის. აი, რა რა უყვარს ყველაზე მეტად? აი, ყველაზე მეტად წვადები უყვარს. წვადები? კი. მე რა სად არის წვადები? წვადები არ არის ხა, ყოველდღე წვადები სად არის? იშვიათად. ეხა ნახე, ეს რა წამოვიდა პარლამენტიდან, სულ ფაფაზე დაждებით. მაცადეთ. მართალია, მართალია. ფაფაზე არ დაждეთ, მაგ გერკულესი, დიდით გერკულესი, შუათა გერკულესი, საღამოს გერკულესი. საღამოთი პერლოვკა. პერლოვკას არ არის უდი. ინგა? დია. ძინა აღდგობა თუ გაუწი ამ გადაწყვეტილების ამბავში, რასაც არანაირ ძინა აღდგობა არ გამიწევია, შეუძლია და არ დასტუროს, რომ საერთოდ არ გამიღია ხმას საკი. ეს კობა დიქტატორია მგონი. კობა დიქტატორი. პატარა მოკლეს სახელი, კობა დიქტატორი. კობა, იცი რა მაინტერესებს? სოლოცო მიყვებოდი, მაშინ თუ გაუწია ძინა აღდგობა. ვერ გავიგე? სოლოცო მიყვებოდი, ცოლად. ხო. ცოლად. კი, მე ძინა აღდგებოდა ნამდვილად. არ გოდა უღელი. უღელი დადგმა ძალიან ურჩობდა. აი, დიქტატორ გევარ ახლა მე დიქტატორს. აი, დავადგი უღელი. დავადგი მოტაცებული, კობა მოტაცებული. კობა. ეს ბავშვებიც ესე გააჩინე ძალი? გამაგებინე. აი, ესე შემიფხრესთ. არა, ბავშვები ღთისნებით გააჩინება. გავიგე ახლა, ე გავიგეთ ახლა. ღთისნებით რო არის, გავიგეთ, მაგრამ ვერ გაიგეთ. კობას რო არ დომოდა, კობიკას არ გამოვიდოდა ეგ ბავშვები. ხო, მართლა. ო, ეგეც ხო არის? კი, კი. აი, ბართლომე ყავს ერთი, ბართლომე. ყავს ერთი, ხო. ნათლია ვინ არის მაგ ბავშვს ეგ მითხარით? აჰ, ნათლიებს დაანებეთ თავს. არ დავანებებთ, როგორ დავანებებ? გაჭო? კობა შენ მითხარი ნათლია. ბართლომეს ზუიადია ძიძიგური. ეს
სააკაშვილი რომელიც არის მაშინ ასე გავახეთავ სააკაშვილი თორი სააკაშვილი არის თორნიკეს ნათლია თორნიკეს ნათლია სააკაშვილი დავიწყდა რომ ნათლია დავიწყდა არ აგილო ცოტ რაღაც რელიგიურ დღეს წავიწყდა არ გილოცო არა კარგინგა თორნიკეს მიხედეთ იმასაც თორნიკეს გარდა ესეთი ბიჭია თავისთავად თვითონ ხედავს ხო მაგრამ მე ეითქვის რომ ჩემი ბოდიშტე ჩემი ნათლია პრეზიდენტია ხო ეითქვის ამას კი კაცო ამბობს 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 ყობა არ უშლის ამის მას ბატონო ყობა არ უშლის ამის მას აუშლი დავითაშვილებს რამეს კი არა რატო დაუშლის რაც სიმართლეა რატო უნდა დაუშალოს ხო არ იტყვება ბავში ამბობს სიმართლეს. ინგა აიქვათ გავიგეთ რომ ყობამ გიღალატა. ხო მერე მერე რაღაც თქვენი რადიო და ტელის ბათაზე აწყობთ. ხო ხო აი წავიდა კანცელარიაში. აი რაფიზავ. არაფერს არ ვიზავ რაუდა. აპატიე. არის ის ახლა მაგის წინასარ ლაპარაკი რა რა საჭიროა. აი კანკეთებელია ყობა. არ ყობა არ შეიმჩნევს ამას. არა ყობა როგორი მოვა იცი? მოდი დავწერეზე ნუ ვისაუბრეთ. ძალიან დავიღალე დღეს. ასე მივასახში. ძალიან დაღლილი ვარ. ინგა რაღაც ბავშვებს მიმიხედა ძალიან ცუდად ვარ. უნდა დავიძინო დავიძინო ხო შეფოთრებმა უამრავ. გილი თუ ნაუდგი ადრე. ხო კენც ვიღრე. კენც. ზაფხულში ზაფხულში ესე შარფით მოვა. შარფით მოვა. გაწე ყელი მაქვს ცუდად. ინგა აბა ბავშვებს მიმიხედა. მადლობს. კი გაქვს საქმე მაგ ბევრი ბავშვი ყავდა ან რა? არა ბევრი არა მყავს ერთი მყავს. ერთი ყავს? ხო, ზანჯარ სეკვესტრია თუ რა გახდება? სეკვესტრი არ არის, ბებიებთან არის სოფლებში ბავშვი. აჰა, გიწვია ცხოვრება. ხო, ჩვენ ჯერ სწავლა არ დაგვიწყია და ასე რომ ქალაქში. ლომაიაზე ხათაცხობილები, ეგ მითხარი, ლომაიაზე. დაზე? ლომაია როდის დაიწყებს სწავლას მაგაზე ექვემდებარებით? აბა, არ მეზმის თქვენი ძალიან ცუდად. ამაზე ყობა გაგცეს პასუხს. კარგი, ინგა, დიდი მადლობა, გემშვიდობებით. კობა ინგა მოვალ მალესა აი რომელი დაიწყოს იანვარში ინგა კარტოფილი შემიწვი ეს უთხარი ნუ გერიდება მაინც კარტოფილი შემიწვი კი კარტოფილი კარგი იქნება შია ბიჭო თვალები აკრა შია თვალები აკე მაგრამ ამა სუშია ო კობა სუშია შია კობა იცი რა მაინტერესებს ჩართავ ამ საინფორმაციო ადამიანი რაღაც მოხდა ჭიჭი ა მაჩი პაგრუმჩე пожалуйста ო არგეს მე ჩემი ჩემი გასწრებს მე მესმის და ეგ მინ არის მე ვარ ყრუ ვარ აი ასე ყრუ ვარ. მურვან ყრუ? მურვან. მე გავიგე? სადაც რამე გაფიჩინდება, იქახარ. შენ ძიძი გულ არიღლები? უბრალოდ არ გეზარება? ვიღლები და მეზარება კიდეც, მაგრამ რა ვქნა? სამუშაო მოდი გეთ. და წადი სხვაგან. აი ხო რო არ გამოგივიდეს არაფერი, თქვა. ხო არ ყველაფერი დასაშვები. არა გამოულა. ბიჭო ისყავს. არა რამე გეგმა ეგ. მოშურნე, მოშურნე. კავთი სულ არის. რაქვია შენ იმას მოშურნეს გდანის რაიონში ეს ბეგაშვილი ბეგაშვილი ბეგაშვილს კი უნდა მოუგოს ახლა ამან ბეგაშვილი მე კიევში მყავს ნანა მეც კი აჰა აჰა გასვი თამაშზე მყავს ნანა ფათაშორის გოგო მყავს სა კანცელარიაში არა არის ხო კანცელარია ეხა ისე რო იზო რო ოჯახები დაგენგრიო ჩვენს გვაქვს რაღაც წმინდა შერჩენილი სა რაქვია მას მეკითხებოდი კაცო დამავალ არის მე აი აღელდი რაღაც კანცელარია ხო რა მე თუ გეხერხება თან ადვოკატი ხარ მაგარი ადვოკატი იყავ ადვოკატი კი კარგი ვიყავი და რატო ამბობთ ახლა ამას რამდენი საქმე გაქვს მოგებული რამდენიდან ეს გააქვს ეს სტატისტიკა არის სტატისტიკა ზუსტად არ მახსოვს მართალი გითხრა მაგრამ აქვს რამდენიმე საქმე მოგებული რამდენიმე საქმეთი ველაპარაკები ბიჭო რამდენიმე საქმეთი ბიჭო იმ რამდენიმე საქმეში ბევრი ფული გადამიხადეს დასაბარაკო იურისტიკი მე შენ ამანქანა ყავს? Mitsubishi Sigma. Mitsubishi Sigma. Ну, ვერ არის ხო თვათ ისეთი მანქანა. რომელიანი უნდა იყოს ახლა ეს მაგ? რომელიანია? 92. 92. ჩაშალარა. აი დაწერა ახლა ამის რომ მიაქციოს რამდენს მოითხოვს? მოითხოვს, მოითხოვს. არ არის ამ იმიჯის ამბავი ხო არ არის ყობა რო? აი ყობი, აი ხვდები რომ აი მენა არაფერი არ მაქვს რა. ხალხო. აი მაგდა 80-ის მაგარი გაგიგო. რატო არ მაქვს კაცო? სახლის მაგ, მინაც მაგ, მაგარი. აი, ხა შესახში კი ვარ ნამყოფი, მაგრამ. მე რა არ მოგეწონა იგი. სორი არა. პატი ვერ გეცი თუ რა. პატი მეცი და იმენა ძალიან დიდი მადლობა. ელამდე ვარ პატივიცემე. რა დაამადლებ რა მე არ მინდა.
კომარეხა. აბა სახლ ბიგინე ბაგდა. არ გიგინე, ვაკეში რო ქონდა ეს 600-ხიანი? რა, არ არო? არა, მიჩეული ვარ. ეს სადაც ჩობილ ვარ გავზდილო. ეგ ხო. ის რო იყო რაღაც ამბავი თავს მოკლაუნდოდა თუ ჩემო ის რომ ან რა ხდებოდა? რა ვიცი, მოვიდა ვიღაცა ჩემ მოკლაუნდოდა მეზობელს მოარტყა ფეხში. აი საჩეგი კი ახლა მე არ მახსოვს. აი ხნის წინ ხო? ხო და რაკენი? რაზეში აქე? აი ასლან აბაშიძის წინააღმდეგ რო იბრძოდა, კარგი იყო. მაშინ ერთად იყავით, მე რე. არა, არა, ასლან 6 მაისი რო იყო, მე უკვე ოპოზიციაში ვიყავ. რეკავ, რეკავ და მაცადებას არა, მაცადება, ანუ მასუთქე რა. არ მინდა ეგეთი ყური და არა, ვაფშე მოვიხნე წავა რა. მაცადე ოპა. ეხლა სადღაც რომ დარეკო, შეიძლება რომ ზარის გულისთვის დაგიჭირონ ადამიანი? ზარის გულისთვის? ხო, რომ დაურეკო ადამიანი. კაცო ბათიაშვილი მაგაზეზეს. ა, ხო, თუ თავარია, ერიდო რაღაც მაგარ-მაგარ სიტყვას, მაგალითად გამაგრდი. გამაგრდი. ეგება რაზე მაგ გამაგრდი? გამაგრე. აი ესე რომ თქვა. აი გამიმაგრე. მაგაზე საგადასახადო დაგიჭირს. ხო? მაშინ კოდური სახელწოდება რა იო რეკავ მაგალითად ვის თარეკავ და ემზართან ხო ვიცი არი რეკება ემზარ ვიაგრა ემზარ შეიძლება ისო თქვა არა დაგიჭერენ გაშიფრავენ მაინც გაშიფრავენ არა მე მგონი ყველაფერს დაგიჭერენ ასეთი ის მაქვს ხო ბიჩუსტვია მია დაკოე აიმაიშ მალჩიკ ის პიროვნება უნდა იყოს დღეს ეხლა რაც ის დიდი ლაპარაკეთ რო კალაძე დაამტრიაო სააკაშვილო რა თარი თქვენ საქმე? იო, ეს ორი დადის და გავაქარწყლე რა. გავაქარწყლე? არ დაუტრევია. მაჯორია, ეს არ დაუტრევია. არ დაუტრევია. თვითონ თქვა კალაძე. არა, არ დაუტრევია. ინტერვიუში თქვა. ეგ ვერ გავიგე. კარგი, აი პირველ ჩვენებას რა წვიდა. გამოცდილებას იძე. მე გავიგე ეგ მე. მე არ გამიგე. აი, დამიჭირო ჩემი ადვოკატი არ გახდები? ნუ დაგიჭირო? ხო. ნუ დაგიჭერენ, ბიჭო, მეც დამიჭერენ და ერთად დაგჭირდება ადვოკატი. ხო, მაგრამ შენი მეფე არ მოქონდეს? კი. კამერაში აგიხსნი ყველა კობა აი ხა იცი რა აი კობა რა არის კობა აბა კობა რა არის იცი აბა კობა ომი გინდა კობა რა ომი აი აფხაზეთი როგორ დავიბრუნო კობა აფხაზეთი ხო ო ახლა მშვიდობით არ გამოვა აი ხედავ ხედავ ხო მილიტარისტი ვარ ესე იგი მილიტარისტები ყავს ოპოზიციაში და ხელისუფლებაში მარტო ვარ რა მარტო არა ნუ არა ხარ მარტო ბევრი ყავს ხარდაჭი ხო და მე მინდა მშვიდობა მეც მინდა მშვიდო. ომი თვითმიზანი არ არის. თვითმიზანია, ჩემთვის უკვე. აი, უნდა იბნე. კობა, იცი რა მაინტერესებს? აი ხო რომ გამოდიხარ ამ ბოლო დროს, როცა არჩევნები მიდის და რაღაც პიარ ამბავში ხო გიწევს, რომ ილაპარაკო რომ მე ამას დავაკეთებ, მე ესა ეს დიზელი, ესა ესა. ხო გასაგებია რა სიტყვაა. 20 ლიტრა დიზელიდან დაგამოსო. ხო არის ეს ტექსტი, რომ ჩამოწერთ, რომ აი შეიძლება ეს ფრაზა არ თქო, ეს კაი სლოგანია, ეს კაი. ამას ხო ემზადებით, რა თქმა უნდა. ბუნებრივია. ბუნებრივია. რა სადღეგზე უსაიტო. ყოფილი რომ გამოსულყარ და იმინე დაგვიწყები, ეს ხო. ყოფილი. ო, აი ჭერი და რამე. ეხა რეკავ რატი? ალო. ბატონო. ხაზია რატი? სამყურაშვილი, ამაღლობელი. რატი როგორ ახარ? გაფარებული ჩან ხარ, კაცო. როგორ? გაფარებული ჩან ხარ. რატო რატი ასეთი აგრესიული დახვედრა? რატო აგრესიული კომპლიმენტი კი არის ტრიკი. სათხა რატი? ისვენებ? თუ დაიწყე პარლამენტ სკოლაში არული დაიწყე რატი? სკოლაში არა და პარლამენტში დავიწყე. ეხა ჩვენი სტუმარი არის კობა დავითაშვილი. ვერ გავიგე. რავა მაინც ამას კობა დავითაშვილი არ გესმის. კობა დავითაშვილია ჩვენი სტუმარი, კობა. ო, ძალიან სასიამოვნოა ოპოზიციური სპექტრისთვის დაგიჩნიათ ესე.
კარგი რა რატი რა არ მინდა ეგეთი ლაპარაკი იცი რა მაინტერესებს ხოლმე რომ ყველანი ერთ ნათესავები ვართ ბულბული რო გადააბა ოპოზიციან პოზიციანად ხო იცი ხო კი აბსოლუტა ხო და ცოტა მოეფეროთ ერთმანეთს რატი ოღონ ნამეტანი მოეფეროთ ოღონ დაუთხრე კობას ხო და კობა გისმენს აბა რა გაგინა კობას უთხრა არა მე მაინტერესებს და ცუდად მესმის ცოტა ნელა თუ ლაპარაკებ უკეთ გავიგე კარგი მე მგონი ეს ძველი ბიჭია ობა რო გახდეს მერი ხო ვთქვათ აი რას უწუნებ მას რა გაქვს საწინააღმდეგო არა იმისა რომ შენი გუნდის წევრი არ არის გაუჭირდება მე რო ასაზე ხო არ დგას ბიჭო მერად გახდომა გაუჭირდება აი თქვა გახდა ვერ გავიგე თქვათ გახდა გახდა მერი გახდა გახდარი კობა დავითაშვილი მერად წარმოიდგინე სიმპათიური ისეთი რა გოგოები რო გიჭერდი ესე იგი მოიცა მოიცა რას მეუბნები მერიც გახდა და ფიზიკურადაც გახდა მაგრამ ხო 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 რას მეუბნები კაცო დაუჭირებელი რატი არის ძალიან ეკვივალენტური ეგ ფიზიკურად გახდომა მერობად გახდომაზე უფრო გაუჭირდება ან პირიქით დაruit კობა კობა რა არის რატი რას უსურებ და უსურებ წარმატებებს აი ეს ხარ რაგიშე რაგინა თქვა რომ ამას თუ წარმატებს ზაზა ბეგაშვილს რას უსურებ მაშინ ვერ გავიგე მაშინ ზაზა ბეგაშვილს რას უსურებ თუ ამას წარმატებას უსურებ უროინეთ ყველა წარმატებას უსურებ მე გი რატი იდეალურია დღეს იდეალურია იდეალურია რატი იცი რა რა მუსიკას უსმენ ვერ გავიგე რა მუსიკას უსმენ რა ვიცი მე ყვარს პოპიც როკიც ძიმე როკი მათ შორის ძიმე როკს უსმენ აი რატი თუ ყოფილა რომ სახში ძიმე როკს უსმენ და აი სარკისტინ დამდგარ ხარ და ვითომ ღერი ხარ არა ეგეთი ეგეთი არ ყოფილა რატი ვინ გაიმარჯვებს კობა თუ ზაზა კობა და ზაზა ერთმანეთს კონკურენტები არ არიან კაცო შე რაღაცა პოლიტიკურად კარგად ინფორმირებული არა ხარ შე რაღაც ისე გამოგდის ეხლა მამლებო დაიხიეთ არა ასე გეკითხე მე არა ვარ ინფორმირებული მე მეუბნები ამას ზაზა მოიგებს ზაზა ზაზა მოიგებს კარგი კარგი ნახვამდის კარგი არა ზაზა მოიგებს ყველგან პარტია ნაციონალური მოძრაობა პარტია კარგი მადლობთ მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის კობა ძალიან თავდაჯერებული მომეჩვენა არა მე არ მომეჩვენა არა ხო შეშინებული მომეჩვენა ცოტა შემწფარი იყო შემწფარი არის კარგი სიტყვაა შემწფარი იცი რასთან არის ახლოს შემწფარი ხო შემწფარი ხინკალი დიზელი არა არის რა არა ხინკალი არის შეფიცხებული არა აი 388 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი თუ გაქვთ რაიმე კითხვები კობა დავითაშვილთან პირდაპირ კობა დავითაშვილთან მე რომა კითხები იმდენი უნდა ბიჭო და კითხე აი გდანი ფოტოშორის კობა გდანში ნაშამკავს და რა მე რა გიჭირს რა მე ყავს ყავს უკვე ეგრეა საკმე არის ცირო ეგრეა ყავს რა ცოტა მიჭირს რა ცოტა გვიან მისვლა ზოგ ყოველთვის კი არ მაქვს ტაქსის ფული კაცო და რა გავაკეთე დანიშნავთ რომ გვიანი იყოს ეს ამბავი რაგინ ახლა უფასო ტაქსები გინდა დაგინიშნა იყოს იყოს არ არის ცუდი მე ყველა მოგცეს ხმას დამიჯერე რა მაგ ტაქსების ფულს მე გადავიხდი ალო არავინ არ არის კობა ოუ აი ნაშე ფინალ ყოფილი ცოლი მოიყვანე ეხლა არ გისმის ცოლი ხოიც ეს ხოიც ბავშვი ცულის უვლის ბავშვი კარგი კაცო არა ამ შეკითხვაზე ადვოკატის გარეშე ვერ უპასუხე შენ გაკუფლება რო მე მაქვს დუმილის უფლება სიცუმე ბოდიში მომიწყო რასაც იცი ყველაფერი შეცინავდა გამოიყენება და ზმაოდა რა თქმა უნდა ხო მაგრამ აი თვალის პაჭუნით რო გითხრათ ხო თვალის პაჭუნით ხო რომელი თვალი რას ნიშნავს მარჯვენა თვალი მითამაშებს და ნეტა რა ესე იგი მართა არა არა მე მაინც მემარჯვენია ხვდები მემარჯვენია ეს მემარჯვენეები კარგი ეხლა თქვათ შეხა მერი. არ მოხვედი დილით. ხა მერი. ხო. აი რა. ჩემთვის როგორც შეულებრივი მოკტავი გათახსირებული განადგურებული კაცისთვის. ისე ერთი ჩეულებრივი თვლით რა შეიძლება. ეგ მითხარი. აი რომ გამოხვალ და დილით. და გახედავ და აუშვათ გზის სამუშაოები კეთდება. აა გათხრილი. არა არა, აგიხსნი რა იქნება განსხვავება. აი, ახმელიაზე ხარ და არავის დანახვა არ გინდა. აი, ჩემ მულტასიფას ვერ დაინახა. ხო. აი, იმ ჭასთან.
ხომ არა, ბოდი ძალიან კარგად გამოიყურება, ანუ გიგი იქა, ძალიან კარგად გამოიყურება. მე ჩემზე ვთქვი. ცოტა მოწუქებული არის, მაგრამ ილენა, ინტელიგენტი ტიპი, ნუ, ეს ალო, შენ დაიფხავს კობიკ. ალო? კარგად გიყვარს. კობას ხარ დამჭერი ხარ? არა, არა, ვიშ ხარ დაჭერი, არ ვარ უბრალოდ. მე მაინც დამიჭირეთ, მე დამიჭირეთ ზას მიჭერთ, გამაგებინეთ, ხა, ხა. ხა, კაროჭერ, უბრალოდ ზამე სიმპანი. უტაქტობაში ნუ გადავართო. აჰა, მალაპარაკეთ, ეს მე. ხობა. უბრალოდ როგორც ადამიანი პიროვნება არის ძალიან კარგი ადამიანი და ამხრი უჭერ მხარტორი, ხა, ნამდვილად პოლიტიკოსი არ ვარ და არ ვერ ვიცდეს პოლიტიკაში. ეს გონიათ ქალბატონო რომ არჩევნებზე პოლიტიკოსები დადიან, მარტო? ხო, არ ვიცი, მაგას ვერ გეტყვი. ქალბატონო, თქვენი სახელი? ნინო. ნინო. მარაზმში ხარ ისე? კითხვა თუ გაქვს კობასთან რამენი, ნო? კითხვა, იცი რა მაინტერესებს კობა თქვენთან მინდა შეკითხვა, რა? მე როგორ ეალოა ეს კობა თქვენთან მინდა? აი კობასა თუ მინდა? სააკე დაურეკე მობილის მოქცემი. აცალე. თქვენ უ გადაკავს ხა რაღაცები თაკეთ. აი ძაძაკინ, ძაძაკინ. ეს რა ინტერესს აი და შოთ იმედი მართლა გაქვს რომ მოიგებს ამას და უბრალოდ ფულცმელად გითხრათ? ხო, დიახ. კარგი, ნახვამდის ქალბატონინო, აბა კობა, მე მგონი იდეალური კითხვა იყო. ისეთ კითხვა იყო შენ სულ გეშინი ამ კითხვის. ეხლა ეს არა, მე ნამდვილად არ მეშინი. ამ კითხვის ყველაზე შინია, შენ და მე და იცი რა, საერთოდ ესეთ კითხვას რომ უსავენ მე ვიცნო პოლიტიკურ თეორიაზე, პოლიტიკოსმა უნდა გასცეს პასუხი, რომ კი, რა თქმა უნდა, მე ღმათ ვარ დარწმუნებული, რომ ეს ყველაფერი ასე იქნება და მე გავიმარჯვებ. მე შეიძლება ამ თვალსაზრისით ცუდი პოლიტიკოსი ვარ, იმიტომ რომ ჩემი პრინციპი არის სიმართლე ვთქვა. გულწრფელად გულწრფელად. ჩემთვის, ჩემთვის თავი არის, რომ მოიქცეს სწორად. ბრძოლა არის დღეს სწორი. და ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, იმიტომ რომ დღეს ეს ჩვენი მთავრობა პრინციპში იმ კამპანიას კი არ ატარებს, რომ ეს გავაკეთეთ და ის გავაკეთეთ. არა, ის ატარებს კამპანიას, რომ ჩვენ მაინც ვერავინ ვერ მოგვერევა და არავის არაფერი არ გაკეთებს. არა, ეგრე არ არის. გინდა გინდა იყურეთ ეგრე. აი რა, მაგალითებს გეტყვი, ხო? არ მე აგიტაციას არ გდი ფაქტებს. აი ერთო, კობა ჩაირთო, კობა ჩაირთო. პიონერთა სასახლის დათმევა უნდა დათ? გიგი, მოიცა რა, გიგი იყო გამოსული, უგულავა არ თყავდა მუშს მაგიდაზე და არ შეიძლება გადაწყვეტა. ხო იყო ეს? იყო. იყო კობა, იყო. მერე ხალხი რო გამოვიდა, გაუვიდათ? არ გაუვიდათ. წინანდალის გაყიდვა ხო უნდათ? გაყიდეს, არ გაყიდეს. ვერ გაყიდეს. ვერა? არის და სასამართლოთი გავაჭირეთ. არაყიდა. არა, ვერ გააფო. კონკურსი ჩაატარეს, გამარჯვენის, მაგრამ სასამართლოთი გავაჭირეთ, იმიტომ რომ იქაც ხალხი გამოვიდა. რაღაცა მოუგია მას ეს. პენსიების სტაჟი და დამსახურების მიხედვით ეხლა რო შემოიდეს. რომ არ გვებრძოლა თავისით გაახსენდებოდათ, გახსოვთ კარებზე რო უკრავდი ბუკლეტებს და დაპირებებს რო და არ გვახსოვსო და ეგეთი რამე არ დაუპირებივართო და აი ერთი კითხვა მაგობა გამოვიდა? გამოვიდა? ბასიაჩუკი. ხო გამოვიდა? არა, იყო, იყო, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. ესე იგი ბრძოლას აქვს აზრი. და ხალხი არ უნდა შეშინდეს და არ უნდა დაიდგნოს და გული არ უნდა გაიტეხოს და არ უნდა თქოს რომ არაფერს აზრი არ აქვს და ამათთან მაინც აფერი არ გამოვა. არ არის ეგრე რა, თუ ერთად ვიქნებით გამოვა. კობას ვერ ვაჩერებ. კობას პაუზა. მას გამაჩერებ. აბა, კაი. თემი ჩერდება. არ მახსოვს უკვე. იმდენი ლაპარაკა რომ რა მაინტერესებს არ მახსოვს. გიჩდი ერთხელ მაინც რო ყვავილები ესროლო მაქვს? ვის კაცო? მოწინააღმდეგე მხარეს. ყვავილები ესროლო? მე არაფერს არ მესვრი, არც ყვავილებს მათ შორის. მაცალე, როდის არის? მიხვი, ეს რა, გიჩდი არა, აი მიშასთან მიხვიდე და აი ბამბანელი, შაბანელი. როდის არის? გამარჯობა, რაღაც მე. ეგ ბრამდეს მოვილაპარაკოთ. მე აღმოჩნდება, რომ ის ყავილი იყო ეკლიანი, მე კალზე რაღაცა ესვა და ტერაცი ხელობაზე. ესვა, იმე კალზე რო ეს. ესე ხوار გამოხო კაბინეტიდან ეს ეტუშსრო, ხო ის კავკასკაი პრინცესა. ვარდი ხულზე. ნიჩიო ისე თორკა ზაშოლდა. აბიდნე. აი, მეგობრებო, ვამთავრებ რა. 30 წამი დაგვჭირთ ბედნიერებისთვის. კობა, შენ გაკ პატარა დრო ერთი. აღარა აქვს უკვე პატარა დრო კობას. კობა, თავი დრო გამოიყენა. კობა, გისურვებ წარმატებებს, როგორც კობას ამყურავს, კობას ამყურავს. კობა მატროსოვი. გარისკა. რატი დავითაშვილი, რატი დავითაშვილი? აჰა, ეგეთები არის. იყოს, იყოს, იყოს ეგეთ. ერთი რატი გააჩინე, ამდენი ქავზა, მარემ ერთის მიამატე რა. და რატი დაარქვი. კაი, ერთმანეთს ხვდებით ხვალ? არსად არ ხვდებით ერთმანეთს ხვალ?
ეხლა მე გეტყვი რა ის იყო ეს ყველაფერი ეს იყო თუ ეს ყველაფერი კარგად დამთავრდა ჩვენი ეს პრობლემი ეთერი აი ვიტყვი ამ სიტყვას და რაღაც ჩვენ 16-დან შევხვდებით ერთმანეთს ახ შენ იცოდი ეს ინფორმაცია არ მახსოვდეთ მოურა ტელეიმედის ეთერშიც შაბათ კვირას საღამოს 11-ზე ტელეიმედის ეთერში მე პრინციპულად არ დავდები არ დავდები ნუ დაჭდები არ დავდები სანამ ულუაშები იქნება არ დავდები ფული მინდა ფული მინდა ნახავთ ის გეშა. აი, ნახავთ ის გეშა. კარგით, კარგით, აბა, წავედით, წავედით. მაგრი მიხარ, მაგრი. რადიო უცნობი. FM 98.